გამარჯობა, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ მეგი ბეჟუაშვილი, ეს არის ჩემი YouTube არხი. დღეს, როგორც ვიდეო სათაურიდანაც მიხვდით, ორ პროდუქტს განვიხილავ. ეს არის MAC-ის, ოღონდ MAC-ი აქეთ მიჭირავს. ეს არის Marc Jacobs და ეს არის MAC-ი. Okay, ეს არის MAC-ის ტუჩსაცხი, ლეგენდარული ფერი Ruby Woo და ეს არის Marc Jacobs-ის ბრონზერი. მის ფერი არის 102 Tantric. თუ გაინტერესებთ რა აზრის დავრჩი და ასევე როგორ მივიღე საბოლოოდ ეს მაკიაჟი, მაშინ გააგრძელეთ ყურება და ასევე ჩემი თხოვნა იქნება, რომ გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, ასევე თუ გაქვთ სურვილი, გამოვყვეთ Instagram-ზეც. დღეს გამოვიყენებ MAC-ის Face and Body Foundation და მეორე იქნება Dior-ის Forever Skin Glow. MAC-ს აღარ ეტყობა რა ფერი არის და Dior-ი არის 2W, რადგან მინდა რომ მივიღო ბზინავი კანი. არც ჩანაფიქრი ესეთი მაქვს. შესაბამისად ამ ყველაფერს ისევ BH Cosmetics-ის ფუნჯით გავბლენდავ. გამოვიყენებ სარკეს, მეტყვი თქვენ არ გეფარებათ. Dior-ის ტონალურმა უკვე მეორედ გააკეთა, ასე რაღაცნაირად თითქოს ჩემი კანი არ იღებს. არა და უნდა აღინიშნოს, რომ ისეთი ძვირიანი პროდუქტი არის და ეს ტონალური იმდენად ძვირი ღირს, რომ მე ვფიქრობ, ასეთი პრობლემურად გასაბლენდი არ უნდა იყოს. არ ვიცი რატო გვექცევა ესე. გადავიდეთ კორექტორზე, Maybelline-ის კორექტორი. სულ ცოტა კორექტორიც. იგივე ფუნჯით ბლენდავ. გამჭვირვალე პუდრა სახეს ვაფიქსირებ Too Faced Born This Way Translucent Powder. სუბუქად გადავუვლი, არ მინდა რომ ბევრი გამოვიყენო პროდუქტი. დღეს არ ვიყენებ კრემოვან პროდუქტს, იმიტომ რომ როგორც გითხარით, მინდა რომ სახის მაკიაჟი იყოს მაქსიმალურად მსუბუქი, იმიტომ რომ წითელი ტუჩსაცხი ჩემი აზრით უკვე საკმაოდ ხმამაღლა საუბრობს. წითელი ფერის ტუჩსაცხს მე პირადად არ ვიყენებ ესეთ ყოველდღიურ ცხოვრებაში. სხვებზე მომწონს ძალიან, მაგრამ ყოველდღიურად მე ნამდვილად რაღაცნაირად უბრალოდ მე არ გამომხატავს, არ არის ის რაც რომ თავს მაგრძნობინებს კომფორტულად ყოველდღიურად. არ ვიცი, შევეცდები რომ მზე ხანღრუბლებში არის და ხან არა, შესაბამისად შუქიც თამაშობს. აქეთ მხარეს კი მაქვს ring light-ის განათება, მაგრამ მინდა რომ daylight-იც ჭარბად იყოს ვიდეოში, იმიტომ რომ ფერები უფრო ბუნებრივია ხოლმე ამ დროს, როდესაც ვამონტაჟებ ვიდეოს და თუ შუქმა ცოტა ითამაშა, იცოდეთ რომ ეს არის მზის ბრალი დარჩემი. გადავიდეთ Marc Jacobs-ის ბრონზერზე. მისი ნომერი არის 102, ფერს ქვია Tantric. ღმერთო ჩემო, ვინ იცის, რამდენი ხანი მინდოდა ეს ბრონზერი. ნუ აი, ალბათ, როდესაც გამოვიდა საერთოდ და მზის შუქი იხილა ამ პროდუქტმა. არ ვიცი, რამის ლოცვებში მოვიხსენიებდი ხოლმე, რომ მეთქი ეს ბრონზერი მინდა. ძალიან ძვირი ღირდა და შესაბამისად ესე მარტივად ამას ვერ შევიძენდი, თუმცა დღეს ახლა ის არის ჩემთან. აქ ქონდა დამცავი და მოვხსენი. შეხედეთ, რამხელა სარკე აქვს და ძალიან პრაქტიკული იქნება ეს სამგზავროდ და თავად პროდუქტი არის საკმაოდ ბევრი. აქ არა წერია, მაგრამ მე როგორც ვიცი, აქ არის 25 გრამი და ეს არის საკმაოდ ბევრი ბრონზერისთვის. ვიღებ MAC-ის ფუნჯს და ნახოთ. საკმაოდ ბევრი ამოყვა. მოდი ცოტა გავბერტყოთ, იმიტომ რომ არ ვიცი რამდენად იქნება პიგმენტური. არ ვიჩქარებ ფერის დადებას, მირჩევნია რომ დავაშენო, ვიდრე ერთიანად ბევრი წავისვა და მე მის მოშორებაში ვიწვალო. არაჩვეულებრივი სუნი აქვს ქოქოსის. ფერიც მომწონს და ძალიან მარტივად იბლენდება, ესეც უნდა აღინიშნოს. ცოტა აქეთაც დავიდოთ და მე თუ რამე არის დავამატებთ. გამუქება არ არის ხოლმე პრობლემა, გაღიავება არის პრობლემა.
ვიცი, ვფიქრობ, რომ უხდება ჩემი სახის კანის ფერს. საინტერესო არის, როგორ შენარჩუნდება დღის განმავლობაში, თუმცა ნახოთ, რაღაცნაირად მე პირადად არ მეპარება ეჭვირო, მდგრადიც იქნება. ეხლა გადავიდეთ უცბად წარბებზე, შევავსებ და შემდგომ ხო, ბლაშს არ გამოვიყენებ, იმიტომ რომ არ ვიცი, მე მგონი წითელი ტუჩსაცხის კომპლექსი მაქვს, თუ რაში არის საქმე, არ ვიცი, მაგრამ რატომღაც ჩემ წარმოდგენაში წითელი ფერის ტუჩსაცხი, როდესაც გისვია, დანარჩენი სახის full-on make-up-ი მაინც და მაინც არ უნდა იყოს. სხვა შორის ასეთი თენდენცია აქვს ფრანგებს, კონცენტრირება ერთ კონკრეტულზე. თუ არის თვალის მაკიაჟი ინტენსიური, სხვა დანარჩენი სახე იქნება ეს ტუჩები თუ თუნდაც ვარცხნილობა აღარ უნდა იყოს ინტენსიური, რომ არ ჩანდეს ის, რომ თითქოს ძალიან ეცადე რომ გამოიყურებოდა კარგად. ხო და რაღაცნაირად მეც თითქოს დაკომპლექსებული ვარ და რაღაცა ხელის კანკალით ვიკეთებ, ეხლა ყველაფერს რომ თითქოს მეშინია. ზედმეტი არაფერი არ მომივიდეს თქო. ნუ ერთ სიტყვით, ყველას ჩვენი ოფოფები გვაწუხებს. ხო, პრობლემა ის არის ერთადერთი, რომ წითელი ტუჩის ფანქარი არ მაქვს და არ ვიცი კონტურად რა უნდა წავისვამ. რაღაცას ვიზავთ. წარბებს ძალიან მსუბუქად შევავსებ კუთხეებში, სადაც რომ არის შრამი და გადავიდეთ უბრალოდ შავი ტუში, მერე კარგი, რადგან მაკიის ტუჩსაც უნდა გამოვიყენოთ, მოდი გამოვიყენოთ მაკიის ტუშიც, დიდი ხანია ეს არის გამოვიყენებია, ეს არის საკმაოდ ინტენსიური ტუში და ყოველდღიურად ისედაც შავი ტუში მე პირადად არ მომწონს. ამასაც ბევრს არ დავიტან ძალიან მსუბუქად, რომ არ გამომივიდეს full-on make-up-ი. ვფიქრობ, საკმარისი არის, მეტი ტუშიც აღარ არის საჭირო და ეხლა გადავიდეთ მეორე მთავარ როლში დღეს ვინც გვყავს, ეს არის მაკის ლეგენდარული ტუჩსაცხი, მისი სახელი არის Ruby Woo, ცნობილი ლეგენდარული ტუჩსაცხი, რომელიც საკმაოდ basic-ი მოხმარების არის მსოფლიო წამყვან make-up არტისტებში. ფაქტიურად ვერ ნახავთ ისეთ make-up არტისტს, ან თუნდაც beauty gurus, რომელსაც არ აქვს Ruby Woo და მინიმუმ ასე არ აქვს ინფორმაცია. ძალიან ბევრ ჰოლივუდის ვარსკვლავს წითელ ხალიჩაზე გამოუყენებია. მოდით ახლა ვნახოთ. ჯერ hand swatch-ს გავაკეთებ. ოი, როგორი მარტოვია. აბა ვნახოთ. და უნდა ვთქვა, რომ ახმთოვანებული ვარ. იმედია კბილებზეც არ წავისი, ხო? აჰა. აუცი, ულამაზესი არის. ესეთი ლამაზი წითელი არც მინახავს. ძალიან ლამაზია. დამიჯერეთ, ძალიან კრიტიკულად ვარ განწყობილი ესეთი მკვეთრი ფერების მიმართ და რომ ვამბობ, რომ კარგია თქო, მართლა გულახდილად გიზიარებთ ამას. ჰაილაითი, ბალმის მერი ლუმინაიზერი. ეს არის ძალიან ინტენსიური ჰაილაითი, ასე რომ გახსოვდეთ. ბევრი არ მოგივიდეთ, ან ვისაც გიყვართ ბუნებრივი ჰაილაითი, ეს მაინც და მაინც არ გამოგადგებათ, იმიტომ რომ ძალიან ინტენსიური არის. მართალია, მზემ და ამიდმა მაინც და მაინც კარგად არ შეგვიწყო ხელი, რომ ვიდეო ჩამეწერა, არ ვიცი. მთელი დღის განმავლობაში იყო იდეალური მზიანი ამინდი და მე რო დავჯექი ვიდეოს ჩასაწერად, მაშინ დაიწყო თამაში, მაგრამ ნუ არა უშავს. ვფიქრობ, რომ საინტერესო ვიდეო გამოვიდა, ვისაც გაქვთ გადაწყვეტილი, ან გინდათ რომ შეეძინოთ Marc Jacobs-ის ბრონზერი და ასევე მაკის ლეგენდარული ტუჩსაცხი Ruby Woo. ვფიქრობ, რომ გამოგადგებათ ეს ვიდეო და კარგი გიდი იქნება ამისთვის, როგორც ფერების აღქმისთვის, ასევე ფორმულაზეც ვისაუბრე და მოდი Marc Jacobs-ის hand swatch-საც შემოგთავაზებთ. ეს არის ბრონზერი და ეს მაკის Ruby Woo.
საინტერესო არის თქვენი აზრიც, რას ფიქრობთ, მოგეწონათ თუ არა. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ ვიდეო, ასევე გამომყევთ Instagram-ზე და გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი. მე კი აქ დაგემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებულ დღეს, წარმატებულ კვირას, დროებით.